მაგრამ მე აბსოლუტურად გეთანხმებით. დრო რო გადიოდა, ბიუჯეტი რო რვაჯერ გაიზარდა, ქვეყანა რო ფეხზე დგებოდა აი ამ მხრივ, სახელმწიფო აღმშენებლობის მხრივ. მე ყოველთვის ვიტყვი ბოლომდე სიმართლეს სააკაშვილის სადისტურ სისტემაზე, დანაშაულებზე, მაგრამ იმასაც ვიტყვი რა იყო. Რომ ხელფასების გაიზარდა სამწო სექტორში თავიდან, რომ გაიზარდა ბიუჯეტი და რა ხერხებით და როგორი ასე ვთქვათ მოქმედებით გაკეთდა ეს, რომ ხშირად უკანონო მოქმედებით ეს კიდე სხვა საქმეა. მაგრამ ეს ხო იყო რაღაც მომენტში, ხო უნდა გადასულიყვნენ კანონის და კანონიერების დაცვაზე. ხო უნდა შემოიღოთ უკვე ამ დროს, რაც რეკომენდირებული იყო, აი ეს რეგულაციის მექანიზმები, რაც ყველა სახელმწიფოში არის.